მე მოგიყვანთ ერთ მარტივ მაგალითს რა. არავისთვის არ არის ცნობილი, არის იყო ესეთი პიროვნება მაისეი გეს, ანუ ქართულად მოსე გესი, რომელიც იყო კარლ მარქსის სულიერი მოძღვარი. ეს მოსე გესი იყო გერმანული სოციალ-დემოკრატიული პარტიის ფუძემდებელი და რა თქმა უნდა გამომდინარე ამ სოციალ-დემოკრატინა ქადაგებდა ინტერნაციონალის, ქადაგებდა ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ნუ ამ მთელ ღირებულებებს, ლიბერალურ ღირებულებებს. და ამ დროს არის ცნობილი მიმოწერა აი ამ მოესეი გესის, კარლ მარქსაც, სადაც ის პირდაპირ წერს მარქს, მაგაზე ახალგაზრდა იყო და ასწავლიდა ჯგუფს, სადაც ის პირდაპირ წერს და ეუბნება მარქსს, რომ მარქს დაიმახსოვრეო, არსებობს ორმაგი ბრძოლაო, ეს არის კლასობრივი ბრძოლა და ეს არის ეროვნული. ეროვნული არის პირველადი. ანუ მოისეი გესიც, რომელიც გერმანიაში სულ ყველას ლიბერალიზმისკენ უბიძგებდა და ყველგან ეროვნულს განაკიქებდა, მარქს, აი ამ კაპიტალის შექმნელს და რეალურად ადამიანს, რომელიც ვითომდა ათეისტი იყო, ასწავლიდა იმას, რომ პირველადი არის ერი და პირველადი არის ეროვნული ინტერესები, ხოლო კლასობრივი ეს არის მეორადი. აი იგივე სიტუაციაში ვარ ძვირფასებო ახლა აქ, როდესაც ნეოლიბერალები ჩვენ მთავრობაში რესპუბლიკელების სახით, რომელიც ბატონმა შალომ ანტიეროვნულ სექტად მონათლა უკვე, როდესაც ლაპარაკობენ ძალიან მაღალ მატერიებზე და ამ დროს ყველა ერი ჩვენს ირგვლი მყოფი იბრძვის მხოლოდ საკუთარ ინტერესებისთვის. საკუთარ ინტერესებისთვის იბრძვის აზერბაიჯანელი, სომეხი, რუსი, სულ ყველა თურქი. მხოლოდ საქართველოა მაპატიეთ ამ შედარებისთვის და მეძავ ქალს დაემსგავსა, რის სახარჯეც ყველა ეს სახელმწიფოები იკმაყოფილებენ თავის მოთხოვნებს. თურქი გლეჯავს და იმას სრულ იმას ახორციელებს, რა ქვია, რელიგიურ ექსპანსიას საქართველოს ტერიტორიაში, სომხები ცალკე მოიწევენ, აზერბაიჯანელები ცალკე. ჩვენს უყოლეს ვეძახით მეგობრებს, თურმე თურქი ყოფილა ჩვენი ისტორიული მეგობარი. აზერბაიჯანელებს ჩვენ აქ ცეკვა თამაშით ხვდები და გადახედეთ რა დღეშია ჩვენი ქართული მოსახლეობა აზერბაიჯანში, კახში, ბელა კახის მოსახლეობა. ერთადერთი ის იყო, რა ქვია, თეატრი, რომელიც დაანგრიეს და აღარ ფუნქციონირებს, სკოლა, რომელიც აღარ ფუნქციონირებს, ერთადერთი ეკლესია მთელ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, კახის რეგიონში, სადაც შესვლას უბრძალავენ აზერბაიჯანული სპეცსამსახურები, მინდა გითხრათ. იმ დროს, როდესაც საქართველოში 200-ზე მეტი მეჩეთია უკვე აშენებული და არავი ხელს არ უწყობს. აი ეს არის ჩვენი პრობლემა. ამიტომ, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ აი ამ ტოლერანტიზმზე, სტუმართ მოყვარეობაზე და კიდე მასპინძლობაზე, ეს არ უნდა გადაიზარდოს სისულელეში. ერმა უნდა იცოდეს, სად თავდება სტუმართ მოყვარეობა და ტოლერანტობა და სად იწყება მისი ინტერესები. თუ ჩვენ ამას ვერ გავითავისებთ, ერი განწირულია.